ქრისტე აღდგა ძვირფასო საზოგადოებამ. დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს ჩვენთვის პატივცემული და საყვარელი მოძღვარი მამა ანდრია კემულარია, რომელსაც გაცნობა ნამდვილად არ ჭირდება ჩვენი მაყურებლებისთვის ცნობილია მამა ანდრიას მოღვაწეობა, მამა ანდრიას მოსიყვარულე და მართლმადიდებლური სწორი და სუფთა მართლმადიდებლური სიტყვა, ასე ვიტყოდი, რომელიც დღეს იშვიათობაა. მამა ანდრია, დაგვლოცეთ. ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად ღმერთმა, გახაროთ ღმერთმა. მადლობა, რომ დრო გამონახეთ, მამა ანდრია, ვიცით, რომ ძალიან დაკავებული ბრძანდებით და მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს. ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი თემა, უამრავია ეს მნიშვნელოვანი თემები, თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რომელიც აი თვალსაჩინო გახდა და მყინვეული, როგორც სულიერი თვალსაზრისით, ისე პირდაპირ დემოგრაფიული თვალსაზრისით, ეს არის ოჯახის დანგრევის პრობლემები. სამწუხაროდ ეს სტატისტიკა არასახარბიელოა, რბილად რო ვთქვათ, და სანამ ჩვენ საუბარს დავიწყებთ, მამა ანდრია, თქვენის ნებართვით მცირედი სტატისტიკას მოვიყვან, გასული წლის ციფრებს მოვიყვან, უბრალოდ საზოგადოებისთვის რო იყოს ეს მეტნაკლებად ცნობილი. ესე იგი 2024 წელს იყო განქორწინების 13,520 შემთხვევა, ეს რეგისტრირებული განქორწინებებზეა ლაპარაკი. თვითონ ქორწინება რეგისტრირებული იყო 21,653. აქ ეხლა ერთი თემა ის არის, რომ ეს რეგისტრირებული ქორწინება უფრო რეალური ციფრია, იმიტომ რომ მე ეხლა ბევრ ადამიანს ვიცნობ, რომელიც სამწუხაროდ ერთად აღარ ცხოვრობენ, ქორწინება უკვე აღარ არის, მაგრამ ის ოფიციალური რეგისტრაცია არ გაუვლიათ, რომ არ არიან ოჯახში. ამიტომ ჩემი ვარაუდით და საკმაოდ ეს რეალისტურია ეს ვარაუდი, რომ ეს ციფრი 13,520 გაცილებით უფრო დიდია. განქორწინების სამწუხაროდ ამ რეალობაში ვარ. ეხლა ჩვენ არ შევდივართ იქ რამდენია აქ ეროვნებით ქართველი და ასე შემდეგ. უბრალოდ საქართველოს სახელმწიფოს ეს სტატისტიკაა. ერთი კიდე საგულისხმო სტატისტიკა ის გახლავთ, მამაო, რომ ამ ციფრიდან 2024 წელში ყველაზე მეტი განქორწინება მოხდა ნულიდან ოთხ წლამდე ქორწინება რო ქონდათ ადამიანებს. ეს ანუ ოთხ წლამდე ქორწინებაში იყვნენ და მერე გაშორდნენ. და მეორე ადგილზე, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მამაო, 20 წელი და მეტი. ანუ ადამიანები 20 წელი იყვნენ ქორწინებაში და შემდეგ გაშორდნენ. გესმით? ამიტომ ჩვენ ახლა აქ სერიოზულ ტრაგედიასთან გვაქვს საქმე სინამდვილეში. რასაკვირველია, აქ სულიერი პრობლემა ხო არის და არის, კიდე სხვადასხვა პრობლემებია და ზოგადად ახლა ტენდენციაც რო ვთქვა, ბოლო 1994 წლიდან, როდესაც იყო 2600 განქორწინება რეგისტრირებული და მოსახლეობა მაშინ მეტი იყო, დღეს გვაქვს ოფიციალურად 2024 წელში 13,520. ანუ დრამატული ცვლილება მოხდა, დრამატული შედეგები გვაქვს და ამის შესახებ უნდა ვისაუბროთ, მამა ანდრია. ეხლა პირველ რიგში ასე დავიწყებდი, სანამ ჩვენ განქორწინებაზე და ვილაპარაკებდით, ქორწინების მნიშვნელობა არ იცის ადამიანებმა დღეს პირველ ყოვლისა. და მოდით იქნებ მამა ანდრია, მაგით დავიწყოთ საუბარი. დიახ. დიახ, სწორია, ეს სათავე იქედან მოდის, რომ ქორწინების მნიშვნელობა და ქორწინების მოტივაცია, ასე ვიტყოდი, სწორი როცა არა აქვს ადამიანს, მერე შეუძლებელი ხდება ქორწინებაში მყოფობა. ოჯახი ის წარმონაქმნია, რომელიც ჯერ კიდევ სამოთხეში დააწესა ღმერთმა. და ეს არის ის წრე, ის გარემო, რომელშიც უნდა აღიზარდოს ადამიანი და ვიტყოდი, რომ ფაქტობრივად ოჯახი არის სიყვარულის სასწავლებელი. მაგრამ პრობლემა ეს არის, რომ ადამიანი ეგოიზმი ძირითადად, მოკლედ რო ვთქვათ, ხო, აი ძალიან ერთი სიტყვით თუ მოვინდომებ ვთქვათ, რომ. ყველაფრის მიზეზი აი ამ ოჯახის გრევის არის ეგოიზმი, როცა ადამიანი ესეთი გედონისტური ორიენტაციით საკუთარ ტკბობაზეა ორიენტირებული და ფაქტობრივად ვერ არის მტვირთველი იმისა, რაცაც იმ მოვალეობებისა, რაცაც ოჯახი ადებს. როცა ოჯახი გააზრებული გაქვს, მოაზრებული გაქვს ადამიანს როგორც არა უბრალოდ თანაცხოვრება ადამიანთან, არამედ ღვთის წინაშე პასუხისმგებლობიც, საზოგადოების, ერის, ნათესაობის, უახლოესი წრის პასუხისმგებლობის რეალიზაცია, სხვანაირად მიდის ყველაფერი. და როცა ოჯახს უყურებ როგორც ორი ადამიანის რაღაც იზოლირებულ ერთობას და არ განიხილავ ამას არანაირ ჭილში, არც საზოგადოებრივ ჭილში, არც სარწმუნოებრივში, მსოფლმხედველობითში, იქ უკვე ოჯახის ფაქტობრივად აი საძირკველი მოშლილია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ერთია ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ იმაზე, რა არის ოჯახი ქრისტიანის თვალთახედვით, მაგრამ და ეს მრევლის დიდმა ნაწილმა ყოველ შემთხვევაში ისედაც იცის. მეორეა რამდენად არის მიმღები საზოგადოება ამ ხედვისა და ამ იდეალისა. და აქ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ჩვენთვის. როცა ოჯახს უყურებს ადამიანი როგორც აი როგორ იწყება ოჯახი, ხო? აი იწყება სიმპათიით, შეყვარებულობით, რომელსაც სიყვარულს ეძახიან, მაგრამ სიყვარულისაგან ეს ჯერ კიდე ძალიან შორს არის. პირველი ემოცია, პირველი ესეთი სიმპათიაა და ამ ადამიანს გონია, რომ აი ეს განწყობა, ეს რაღაც ეს ცეცხლი, ეს რაღაც უჩვეულო მდგომარეობა იქნება მუდმივად და ისწრაფვის, რომ ეს დააფიქსიროს ერთობლივი ცხოვრებით. მაგრამ ამ დროს ადამიანი ფიქრობს მის უფლებებზე, ფიქრობს სიამოვნებებზე, მაგრამ არ ფიქრობს მოვალეობებზე. აი მოვალეობებზე ფიქრობს ადამიანი, როცა საკუთარი ცხოვრება გააზრებული აქვს, არა ლიბერალურ ჭილში, რომ მე ვარ და ჩემი სიამოვნება და საზოგადოება, ოჯახი, ყველაფერი მერე, ვთქვათ, მშობლები, ყველაფერი მერე, არამედ როცა ხედავს ადამიანი საკუთარ თავს ნაწილად, აი ამ საზოგადოებისა, თავისი ეკლესიისა, ვინც მორწმუნეა, რა თქმა უნდა, რაღაც ტრადიციისა, მაშინ უკვე ყველაფერი სხვანაირად უდგება. და როცა ეს არ არის, მე ვიტყოდი, რომ აი ლიბერალიზმი ანგრევს ოჯახს. ლიბერალური მიდგომა, როცა პიროვნება იქცა უზენაესად და დანარჩენ იმას უკვე არაფერი არ აინტერესებს, ესეთი ტკბობის მოყვარეობით რეალიზებელს ცდილობს ოჯახში. და გონია, რომ ეს შეყვარებულობა, ეს განწყობა იქნება მუდმივი, მაგრამ მუდმივი არ არის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ქრება და ადამიანი, რომელსაც სხვა საფუძველი არა აქვს მეორე ადამიანთან ურთიერთობისა, რომელსაც აქვს მხოლოდ მოლოდინი იმისა, რომ მას ექნება მუდმივად სიამოვნება ამ ადამიანთან ურთიერთობის, ანუ სხვაგვარად ვთქვათ, მომხმარებლური მიდგომა, რომ ადამიანი ჩემთვის არის სიამოვნების წყარო. თუ ეს ამის იქეთ სხვა არაფერი არა აქვს, ადამიანს ეკარგება მოტივაცია ოჯახისა. მას აი რამ უნდა აიძულოს, რომ ესეთ მოსაწყენ ცხოვრებაში იცხოვროს, როცა აღმოაჩინა, რომ ეს ადამიანი თურმე ის არ არის უკვე, თურმე რაღაც ნაკლოვანებები აქვს, ახირებები აქვს, თურმე რაღაცები დასათმენი აქვს, აი რისთვის? ოჯახი დღეს შეიძლება ითქვას, რომ რა ვიცი, აი შეიძლება მცირედ ჩამოუვარდებოდეს მონაზვნობას. ისეთ თვითუარყოფას საჭიროებს დღეს ოჯახის შენარჩუნება. და როცა ამის მოტივაცია არანაირი არა აქვს ადამიანს და მანამდე არ იდგა, აი, ასე ვთქვათ, იმ პლატფორმაზე, იმ საფუძველზე, რომელიც შეაძლებინებდა, მერე უკვე ოჯახის შენარჩუნება, უფრო სწორედ ოჯახის ნგრევა დროის საკითხია. და ვფიქრობ, რომ აი თავიდან არის პრობლემა, თავიდან, როცა ჩვენ არ ვაძლევთ ჩვენ შვილებს, არ ვდგებით ჩვენ თავად იმ საფუძველზე, რომელიც შეგვაძლებინებს ოჯახის ტვირთვას. აი მომხმარებლური მიდგომა ადამიანთან, როცა ადამიანი შეიძლება იყოს ჩემთვის სიამოვნების და სიხარულის წყარო, ვერ შეგვაძლებინებს ჩვენ დიდ ხანს ურთიერთობას და მყარ ურთიერთობას. ადამიანს ყოველთვის აქვს რაღაც ნაკლოვანება, ხო? აი შენს მსგავს ადამიანთან რო გაგაჩერონ, აუცილებლად რაღაცა ისეთს დაინახავ, რომ შეუძლებელი გახდება ურთიერთობა. ეს ზუსტად ესეთი რომ მოგიძებნოს ვინმე. და განსხვავებულს, რა თქმა უნდა, განსხვავებული სისუსტეები აქვს და როცა აი ეს საფუძველი არ არის და ადამიანი ადამიანს უყურებს როგორც ტკბობის საშუალებას, იქ ოჯახი მყარი ვერ იქნება.. ძალიან რთული საკითხია, ძალიან შეუძლებელია რა თქმა უნდა ერთი შეხვედრით ბევრ რაღაცაზე ილაპარაკო, მით უმეტეს ხო მარტო მე ნუ რათა აქ სხვადასხვა დარგის სპეციალისტი, სხვადასხვა ესეთი ადამიანი, სხვადასხვა გამოცდილების უნდა იქნეს ჩართული, მაგრამ ნუ ზოგადად ვფიქრობ, რომ აი როგორც აღნიშნე დავით, აი ეს პრობლემა ეს არის, რომ საწყისშივე არის არასწორი საფუძველი, როცა ადამიანს გონია, რომ ოჯახი არის შეყვარებულობის, გრძნობის, შენარჩუნების საშუალება და ეს ასე არ არის. ოჯახის მიზანი არის აი ჭეშმარიტ დიდ სიყვარულამდე მისვლა, მაგრამ დიდი სიყვარული მსხვერპლის გარეშე არ იქნება. აი ამ სამსხვერპლოზე უნდა დადო შენი ამპარტავნება, შენი ეგოიზმი, ზოგჯერ აი რაღაც შენი უნდა დათმო, შენი შრომა უნდა ჩადო ამ ყველაფერში, რომ მერე დროთა განმავლობაში ღვთისაგან მოგემადლოს აი ეს ნიჭი ჭეშმარიტი სიყვარულისა, მაგრამ დღეს ეს სიყვარული როგორც იდეალი არ ინერგება. აი მემსხვერპლე სიყვარული, რომელიც მსხვერპლად გაიღებს საკუთარ თავს, არ ინერგება. დღეს რასაც სიყვარული ეწოდება, სხვათა შორის ესეთი მზაკვრობა ეშმაკისა, რომ ცნებების დამახინჯებით, არასწორი გააზრების ცნებებით მივყავართ არასწორ გზაზე. რაც იწოდება დღეს სიყვარულად, ანუ ის რაც მე მსიამოვნებს, ეს სიყვარული არ არის. ეს შეიძლება იქცეს დიდი სიყვარულის საწინდრად, მაგრამ მარტო ეს გრძნობა არ ყოფნის. კიდე რაღაცა არის საჭირო. კიდე არის და პირველ რიგში რა თქმა უნდა პასუხისმგებლობის გრძნობა. რომ აი ადამიანი პასუხისმგებლობით უდგებოდეს ოჯახს. განსაკუთრებით როცა უკვე შვილები ყავს. მე მახსენდება ერთი ბერძენი მამის ისეთი გამონათქვამი, ასეთი, როცაო სანამ არ გყავსო ოჯახიო, გაქვსო უფლებები და მოვალეობებიო. რო დაოჯახდებიო, მერე გაქვსო ბევრი მოვალეობა და პატარა უფლებები და შვილი რო გაჩნდებაო, უფლებები კი არა გაქვსო, მხოლოდ მოვალეობები გაქვსო. ხო და აი ეს ამ მოვალეობების გააზრება მიიყვანს ადამიანს ჭეშმარიტ სიყვარულამდე და ნამდვილ ბედნიერებამდე. და არიან ერთეულები მართალია, მაგრამ მინახავს ესეთი ადამიანები და აი რაღაც ის წყნარი მშვიდი სიყვარული როცა ერთმანეთისთვის ცხოვრობდნენ, რა ვიცი, ამაზე ლამაზ სანახაობას ალბათ ვერც ნახავ ადამიანი. ნამდვილად. და ეს საფუძველი არის პრობლემა ნამდვილად. მამაო, თქვენ სწორად ახსენეთ და ჩემი ერთ-ერთი კითხვა სწორედ მაგას უკავშირდებოდა, რომ აი ლიბერალიზმი ახსენეთ. ეს დამოკიდებულება ზოგადად ეს იდეოლოგიის მუშაობა. მე ვფიქრობ, რომ უზუსტესი შეფასებაა ეს, რადგანაც სწორედ ლიბერალიზმის ფარგლებში, ანუ ყალბი თავისუფლების ფარგლებში, რომელიც გავრცელდა ჩვენ საზოგადოებაში, მთელ მსოფლიოში ფაქტობრივად დაინერგა ეს მასკულტურის საშუალებებით, ამ იდეოლოგიის, ანუ ეს ჩვენ რასაც ვამბობთ, დაკარგაო ადამიანმა სინამდვილეში ბუნებრივად კი არ დაკარგა, ხელის შეწყობა მოხდა ამ იდეოლოგიის მხრიდან, ანუ იდეოლოგიამ ჩაანაცვლა. ჩვენ რასაც ვსაუბრობთ, იმ თვისებებზე, რომელიც აუცილებელია ოჯახში, სათნოებები ჩამოთვალეთ თქვენ მამაო. სათნოებების შესრულება იქ მორწმუნე ადამიანის თვისებებია. მორწმუნე უნდა იყოს ადამიანი, რომ ესეთი შთაგონებით ფიქრობდეს. აქ უკვე ჩვენ მე ესე ვხედავ ყოველ შემთხვევაში, რომ ეს რწმენის საკითხმა მოიკლო, წამოვიდა იდეოლოგიური წინსვლა და მე მინდა ერთი ამონარედივით გითხრათ ეხლა ეს დემოკრატიის ფარგლებში საზომი რა არისო. ანუ უფლება არა მარტო დაქორწინდე, არამედ დაარღვიო კიდეც ეს კავშირი საზოგადოების დემოკრატიზაციის მაჩვენებელია. გესმით? ანუ როდესაც არღვევო, ანუ შესაბამისად ეს იგულისხმება მათი აზრით, იდეოლოგების აზრით, რომ ესე იგი თავისუფლების შტრიხმა, ანუ თავისუფლების დონემ ამ ადამიანში, კაცი იქნება თუ ქალი, გაიღვიძა მან ამ კავშირის, რომელიც თითქოს და თავზე მოხვეულია, ზედმეტად მოხვეულია, მან გაბედა, გამბედაობა გამოიჩინა, სიმამაცე გამოიჩინა და ჭეშმარიტი, მათი აზრით, ჭეშმარიტი თავისუფლება გამოიჩინა და შესაბამისად ეს ყველაფერი თვისებები დემოკრატიის მაჩვენებელი ყოფილა. შეიძლება ეს ერთ-ერთი ჩამონათვალიც იყოს ჩვენს ქვეყანაში ზოგიერთების მხრიდან, რომელიც გარკვეულ კრიტერიუმებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ. შეიძლება ესეც იყოს და იმიტომაც არის ეს არა ბუნებრივად, არამედ ხელოვნურად გაზრდილი და. ჩვენ ეხლა მე ვიცი ოჯახები დღეს საქართველოში, რომლებიც აი პირდაპირ რო ინგრევათ ტერმინებსაც იყენებენ იმას, რაც მას კულტურაში, ანუ ფილმებში, ჰოლივუდის ფილმებში, რაც გვესმის მამაო, მაგალითად, აი პაუზა ავიღოთ, მე ბევრი ცოტა ფიქრი მჭირდება, კიდევ მეტი ეს 20 წელი რო ოჯახი ყავთ და შვილები რო ყავთ ადამიანებს, მამაო. რისი ფიქრი, რაზეა ლაპარაკი, თუ იქ იდეოლოგიამ არ შეგიცვალა სრულიად ეს ცნობიერება ადამიანს. ხო, რა ფიქრი 20 წელი შვილები გყავს და გიცხოვრია ადამიანთან და სერიოზული მიზეზი არ გაქვს და რაღაცა პაუზა უნდა ავიღო და რაღაცით უკმაყოფილო ხარ, ესე იგი იმ კომფორტის სამყაროში, რომელშიც შენ უკვე შეეჩვიე ამ იდეოლოგიურ ჭრილში, ანუ ამ სამყაროში უკვე ეს აღარ გაკმაყოფილებს, იმიტომ რომ ეს კრიტერიუმი უკვე განსხვავებულია. და სწორედ ამას ვხედავთ, მამაო, ჩემი აზრით. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ნუ აი ეს ამდენი ლაპარაკი არის უფლებებზე და არსად არ არის ლაპარაკი მოვალეობებზე. რომ ადამიანს რო შეფიცე, რომ მის გვერდით იქნებოდი, მუდმივად ხო, რას აკეთებ? აი ოჯახი როცა იქმნება, ჩვენ ხო, ანუ ჯერჯერობით მადლობა ღმერთს ესაა, არ არის დროში ლიმიტირებული, ხო, დროში განსაზღვრული. იქნება სამუდამოდ. ესე იგი ადამიანი რაღაც პასუხისმგებლობას იღებს. იღებს მეუღლის წინაშე, იღებს სახელმწიფოს წინაშე, რომ ქმნის ოჯახს და ზოგადად რაღაც წვლილს შეიტანს ერის გამრავლებაში, გაჯანსაღებაში და მოვალეობებზე არ არის ლაპარაკი ადამიანისა და დემოკრატიულობა, მე ვიტყოდი, მაშინ იქნებოდა ჭეშმარიტი დემოკრატიულობა, კარგი გაგების იქნებოდა, თუ ადამიანს ესაუბრებოდნენ მოვალეობაზე, რაც გაქვს ამ საზოგადოების წინაშე. უფლება კი ბატონო, ხო, ახლა ვინ დაგაძალებს და ძალით ვერავინ ვერ გაგაჩერებს, მაგრამ აი მოვალეობაც ხო გაქვს, რომ განვითარდეს, ხო, თუ იცავს ვიღაცა ჩემს უფლებებს, ხო, ვიღაცა ხო უნდა იცავდეს მეუღლის უფლებასაც, რომ ქონდეს მასაც ოჯახი, ხო, როცა ანგრევ ოჯახს, მარტო შენს რაღაცას ნაჭუჭს კი არ ანგრევ, სხვასაც უნგრევ რაღაცას და აი მოვალეობა რო გაქვს იმ ადამიანის წინაშე, ვინც ერთხელ ვისთანაც ერთხელ ოჯახი შექმენი, რომ რაღაცნაირად მისცე საშუალება, რომ ოჯახური ცხოვრებით იცხოვროს ბოლომდე, ხო? აი ამაზე ლაპარაკი არ არის. აი სიყვარულის განვითარებაზე, ოჯახის შენარჩუნებაზე, ამაზე ზრუნვა არ არის დღეს. მერე აი ეს ზოგადად ესეთი გედონისტური კულტი, აი დატკბი და იმხიარულე ისიამოვნე. კი ბატონო, მაგრამ რაღაცა აი გააკეთე, ხო, რაღაცა იტვირთე, შენც შეიტანე წვლილი და ზოგადად აი ეს სული მოქმედებს ადამიანზე. ტკბობის კულტურა, სიხარულის, სიამოვნების კულტურა, რომელიც ინერგება, შეუძლებელს ხდის ადამიანს, უუნაროს ხდის მსხვერპლის გაწირვისთვის. აი რაღაცნაირად რაღაც რო გაიღოს ახლა მსხვერპლი და ძალიან დიდად ისე ჟღერს, მაგრამ რაღაცა ცოტა დათმო, ცოტა დაუთმო, ცოტა მეტი იშრომო, ცოტა სხვანაირად მოიპორო. აი ამის შესაძლებლობას კლავს ადამიანში, საფუძველშივე კლავს ადამიანში. და ესეთი ადამიანი, როგორც მამა პაისი ამბობდა, ხდება ეგოისტი. და ეგოისტს არ შეუძლია შეინარჩუნოს ოჯახი. ის მეორე ადამიანს შეეძებს, როგორც ვთქვი, ტკბობის საშუალებას, სიამოვნების საშუალებას, მაგრამ ადამიანი იცვლება. აი შემთხვევითი არ არის, რომ 20 წელი და მეტიც მერეა განქორწინება, ხო? შეხედა ადამიანმა მეუღლე უკვე ის არ არის, ის სილამაზე არა აქვს, ხო? ის ხასიათი არა აქვს, შეიცვალა, დაიტვირთა, მისთვის არ ცალია და ადამიანი, რომელიც შეიძლება თავიდან არ იყო ასე, მაგრამ გახდა ამ საზოგადოების, ამ პროპაგანდის შედეგად ესეთი გედონისტი, ეძებს ახალ სიამოვნებას და ეძებს იქ, სადაც უკვე ოჯახიც არ ერქმევა ამას სამწუხაროდ. იცი მე ვფიქრობ, დავით, რომ არის კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც სტატისტიკაში არ ჩანს. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ოჯახი დაინგრა, ნუ დაფიქსირდა იურიდიულად, რომ ოჯახი დაინგრა, მაგრამ ოჯახს როგორც ესეც სხვადასხვა განზომილება აქვს, ეს იურიდიული ფაქტი ერთია და სულიერი ერთობა და ვიტყოდი, რომ აი სულიერი ერთობა ბევრად უფრო მეტ ოჯახშია დანგრეული. და ძალიან ხშირად არის უბრალოდ თანაცხოვრება მოვალეობის გამო, იმიტომ რომ შვილებია, იმიტომ რომ ფინანსური წყაროა, რაღაც ათასი რაღაცაა. და ოჯახურობა როგორც ასეთი, აი შინაგანი ოჯახურობა, ორის ერთად ყოფობა. უკვე დანგრეულია. ესე რომ ეს სტატისტიკა ასახავს რეალური პრობლემის რა ცოლ მცირედ ნაწილს. ეს კიდევ უფრო საგანგაშოა. და აი რა ანგრევს? შეიძლება ადამიანებმა შეინარჩუნონ რაღაც მიწიერი გარემოებების გამო თანაცხოვრება, ერთობა, მაგრამ არის კი ეს ოჯახი როგორც ასეთი და არის კი ეს ჯანსაღი გარემო, რომელსაც სულიერად ჯანსაღი ბავშვი შეიძლება გაიზარდოს. ეს კიდევ უფრო დიდი პრობლემაა. მცირე ეკლესიას დავარქვევთ ამას, ასეთ ოჯახს. დიახ, აი და აი ეს იმ ეგოიზმის გამოვლინებაა, რომ იმის შედეგია, რომ ადამიანებს არ ძალოც, არ სურთ, გაბრუებულები არიან და მერე უკვე ძალაც არ აქვთ, რომ რაღაცა ერთმანეთისთვის გაიღონ და ერთობის შენარჩუნებაზე იფიქრონ. სხვა პრობლემა კიდე რასაც ვფიქრობ, მსოფლმხედველობითი ერთობის არ ქონა. თქვენ წინასწარ და არათუ ერთობის არ ქონაზე პასუხებს, რომელიც მე მქონდა გონებაში. <laughs> წინასწარ ხო, ზოგადად ვიტყოდი, რომ მსოფლმხედველობის არ ქონაა საერთოდ. იცი, აი შეიძლება რაღაც პრინციპები გვქონდეს ცხოვრების, რაღაც შეხედულებები ქონდეს, პატივს ვსცემ ასეთ ადამიანს, თუნდაც ათეისტი იყოს, პატივს ვსცემ, იმიტომ რომ ეს მისია, მაგრამ როცა მას უბრალოდ აი ღრუბელივით აქვს შესრუტული ის, რასაც ინტერნეტში ისმენს, ტელევიზიით ისმენს და ეს არ არის მისი, არა აქვს ადამიანს ეს მისი მსოფლმხედველობა კი არა, გააზრებული ესეთი ნაშრომი ღამეებნათევია, არა, ადამიანს არა აქვს ეს მსოფლმხედველობა და ასეთ ადამიანს ორი ადამიანი, რომელსაც არა აქვს მსოფლმხედველობა, ან არა აქვთ ერთნაირი მსოფლმხედველობა, შემდეგ უჭირთ. ოჯახი ხო არ არის უბრალოდ სიამოვნების არე, ეს ხო არ არის აი უკაცრავა და მხოლოდ სარეცელი. ხო, უფრო მეტი ოჯახი პირველ რიგში სოციალური ერთობაა და რაღაც პატარა ეკლესია ჩვენთვის, ხო, საზოგადოებისთვის პატარა უჯრედია, რომლიდანაც იწყება მერე ერი ქვეყანა საზოგადოება და თუ იქ დანგრეულია, ძირშივე არ არის ერთობა, ეს არის ესეთი მყიფე ერთობა, რომელიც ადრე თუ გვიან პატარა ესეთი ნიავი და ინგრევა. მეორე მხრივ, რამ უნდა შექმნას ეს საზოგადოების მსოფლმხედველობითი ერთობა? ჩვენთვის ეს არის, რა თქმა უნდა, სარწმუნოებრივი ერთობა. ისევ, აი, ათეისტი ადამიანი როგორც ასეთი არ არსებობს. ასე არსებობს ღვთისმბრძოლი. არსებობს ადამიანი, რომელსაც ცრუ ღმერთები ყავს და რაღაც ცრუ საზომები აქვს, მაგრამ რაღაცა მაინც აქვს ადამიანს, რისი წამს, რისი ჯერა, რისკენაც ისწრაფვის და ის არის მისი ღმერთი, მისი კერპი და მისი ორიენტირი. და როცა ეს არ არის სწორი, როცა ადამიანს არ აქვს გააზრებული მიწიერი ცხოვრება, როგორც მხოლოდ წინაკარი მარადისობისა, იქ მე არ ვიცი, აი სხვა შემთხვევაში თუ ადამიანი მხოლოდ მიწიერებას აღიქვამს, მისი მყოფობის ზღუდედ ამის იქეთ არ იხედება, ნუ მაშინ რა გამოდის, ხო? თუ არ მოგწონს, თუ იტანჯები, თუ დაინახე რომ უშნოა, თუ ხასიათი არ მოგეწონა, ხო? ნუ ფიქრობს ადამიანი, რომ აი ერთხელ ვცხოვრობ, ამის იქეთ არაფერი არ არის და ეძებს რაღაცა ახალს. ძალიან ძნელია დღეს, როცა ვამბობთ ჩვენ რომ ქრისტიანული ქვეყანა ვართ, აი მოდით ეგ გულწრფელად დავფიქრდეთ, რომ რამდენად ვართ ჩვენ ქრისტიანული ქვეყანა. ჩვენი ეკლესიები კვირაობით კრებს შეიძლება ითქვას მოსახლეობის 1%-ს. ალბათ ვიღაცა შემომიდავება, მაგრამ ნუ მე რასაც ხედავ ყოველ შემთხვევაში რიცხობრივად რო შეადარო, ვინ იკრიბება. და ამის მიღმა, ხო, ეკლესიის მიღმა ქრისტიანობა არ არსებობს. შეიძლება ეკუთვნოდე ტრადიციას, რომლისთვისაც მოსაწონია, ვთქვათ, ეკლესიური იდეალი, ეს ცნებები, მაგრამ ქრისტესთან ერთობა არ არის ეს. აი ტრადიციისადმი კუთვნილება და ქრისტესადმი კუთვნილება ყოველთვის არ არის ერთი და იგივე და ასეთ დროს აი როგორ უნდა ილაპარაკო იმაზე, რომ ეს საზოგადოებას ჰქონდეს მსოფლმხედველობითი ან სარწმუნოებრივი ერთობა, როგორც საფუძველი ოჯახის შენარჩუნებისა. ოჯახების პრობლემა ყოველთვის იყო. ჩვენ ახლა სტატისტიკა შეიძლება ესეთი საგანგაშო არ იყო, თუნდაც აი მე რაც მახსოვს ჩემი ბავშვობის პერიოდის კომუნისტური წარსული მერეც, მაგრამ ყველგან არ იყო ოჯახი ის, რაც უნდა ყოფილიყო. ზოგჯერ იყო აი კბილებით გატანილი ფორმალური ერთობა. და ოჯახი როგორც აი სიყვარულის სასწავლებელი, ბედნიერებამდე მიმყვანი მაინც ყოველთვის არ იყო ესა. მაგრამ საზოგადოებაში გაბატონებული ზნეობრივი ნორმები, ტრადიციები მაინც უბიძგებდა ადამიანს იმისკენ, რომ არ გათიშულიყვნენ და ამ არ გათიშვაში იყო შესაძლებელი შანსი იყო იმისა, რომ რაღაცა როდესღაც გაეგოთ ერთმანეთისთვის, რაღაცა ისევ შეხება მომხდარიყო, აღდგენილიყო ის რაღაც ის პირველი რაც იყო მერე დაიკარგა. და დღეს საზოგადოებრივი ზნეობა, ის მასკულტურა, ყველაფერი გინერგავს, რომ შენ უნდა დატკბე, შენ ერთხელ ცხოვრობ, შენ ესა უნდა იცხოვრო ისე, რომ გსიამოვნეს და პატარა მერყეობა ყველას აქვს, ხო, რაღაც საცდურები ყველას შეიძლება ქონდეს და პატარა საცდური და ეგრევე ინგრევა ყველაფერი. ანუ ის კულტურა, ის ზნეობა, რაც გაბატონებულია საზოგადოებაში, ფაქტობრივად ეწინააღმდეგება ოჯახური ერთობის შენარჩუნებას. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა და ოჯახი, როცა ოჯახი ვსაუბრობთ, ეს არ არის მხოლოდ ორი ადამიანის პრობლემა, ეს რა თქმა უნდა დიდწილად მათია, მაგრამ ზოგადად არის, აი ქვეყნის პრობლემაა, საზოგადოების ღირებულებების პრობლემაა და ეს პრობლემა ძალიან ცუდად მოbrunდება შემდეგ. ძალიან ცუდად მოგვიბრუნდება, ღმერთმა დაგვიფაროს, ღმერთმა მართლა ნამდვილად მინდა რომ ჩემი ერი იყოს ღირსეული და აი ღალატის თემა, მამაო, მაგრამ ეხლა ვკითხულობდი ერთ-ერთ სტატიას და იქ იყო ეხლა ჩვენ ვიცით გვახსოვს კომუნისტების პერიოდში გარკვეული სტერეოტიპი იყო, როდესაც რასაც ჩვენ ბუნებრივია არ ვეთანხმებით ეხლა მრუშობა როგორც ქალის მხრიდან, ისე კაცის მხრიდან და მაგრამ ჩვენ გვახსოვს ეს ძველი სტერეოტიპები, დღესაც შეიძლება ნაწილობრივ იყოს შემონარჩუნებული, რომ აი კაცს გარკვეული უფრო აი რაღაც შეღავათები რო ვთქვათ ბრჭყალებში ესეთი ქონდა და ოჯახი არ ინგრევოდა მაინც რაღაც. ეხლა ვკითხულობდი მაგასთან დაკავშირებით და ეს იდეოლოგია ზუსტად ამას ამბობს. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, არასწორად რო არ გაგვიგონ, კი არ ვამართლებთ რაღაც მამაკაცის და ორივე მრუშობა მრუშობაა და სიძვა სიძვაა. უბრალოდ აქ უკვე წახალისებულია ეს განქორწინების თემა. თუ იმას აქვს უფლება გიღალატოს, მაშინ ქალსაც აქვს უფლება გიღალატოს. ანუ ესაა წახალისებული და ეგ კიდე უკვე ქართულ სტერეოტიპში, ქართული კაცის სტერეოტიპში ვერანაირად ვერ ჯდება. თუ ადრე ეს ქალი თითქოს აი თავის თავმდაბლობით იყო თუ სიყვარულის შენარჩუნებით და სხვათა შორის ბევრი ოჯახები, როგორც აღნიშნეთ, მამაო, ამ გარემოებების მიუხედავად მაინც შენარჩუნებულია და ბოლოს მაინც სწორ გზაზეც დადგა ბევრი უამრავი ისეთი შვილები გაიზარდნენ, ოჯახში გაიზარდნენ გარკვეულ ტრადიციებში და აი რო იტყვიან ეს განსაცდელი გადალახენ და დღეს ამის გადალახვის სურვილი არავის არ აქვს. ანუ პირდაპირ როგორც კი რაღაცა მოხდა, მე თავისუფალი ადამიანი ვარ, მე მაქვს ჩემი უფლებები, მე კომფორტი მსურს, მე ერთხელ ვცხოვრობ და იწყება ეს ყველაფერი და ფაქტობრივად უკან გზა არ არსებობს რა. მამაო, ერთი კითხვა მაქვს, მე ახალგაზრდებთან ხშირად მაქვს ურთიერთობა, აი დაოჯახებასთან დაკავშირებით. და აი რო არ ოჯახდებიან ახლა, არის უკვე 30 წელი, 35 წლის ახალგაზრდები და უბრალოდ ვეკითხები მამაო, რომ აი რატო არ ოჯახდები? თითქოს იქ თუნდაც მატერიალურადაც მოწესრიგებული რო იყოს მისი მდგომარეობა, ოჯახური იქ მშობლები, რაღაცა, აი მაინც არ უნდა ადამიანს რა, აი არანაირად არ უნდა. ერთი არის ჩვენ ვიცით ახლა ღვთისთვის აკეთებს ადამიანი, მეორე სამშობლოსთვის და ეს თითქოს ორივე გაქრა. ის ვერ ხვდება, აი პირდაპირ ვერ პასუხობს, ანუ რატომ, აი რაში მჭირდებაო? მასში ეს ორი ღირებულება, ორი უმთავრესი ღირებულება გაქრა. ორი უმთავრესი ღირებულება გაქრა და აი მე არც ვიცი, აი რატო რომ მეკითხება, ვერც პასუხობ, იმიტომ რომ არ იცი როგორ აუხსნა. იმიტომ რომ ჩვენ რო ვფიქრობ, ჩვენ გარკვეული სტერეოტიპი კი არ, ჩვენი მსოფლმხედველობით ვფიქრობ, რაღაცა აი ვცდილობთ სახარებისეული სწავლებით ვიფიქროთ, აქედან გამომდინარე ქართული ტრადიციებით ვიფიქროთ და მაშინ თუ ეს არ არის, ის ვერ ფიქრობს, ის ერთადერთი რითაც ფიქრობს, რითაც საზრდოობს, ის არის ის, რასაც ხედავს. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა განქორწინებასთან ერთად, საერთოდ დაუქორწინებლობა. ღრმა ასაკამდე და. ესეც მე ვიტყოდი, რომ მარტო ახლა პიროვნებების ბრალიც არ არის, ზოგადი სიტუაციის ბრალიც არის. აი ჩვენ გვაქვს ესეთ დაძაბული ცხოვრება, მუდმივად სადღაც უნდა ისწრაფო, რაღაცა უნდა აკეთო, აი სტაბილურობის განცდა არა გაქვს, მუდმივად რაღაც ახალი უნდა ისწავლო, სულ ესეთი კანკალებს სამსახური რა იქნება, როგორ იქნება, იმდენად დიდი დრო მიდის გარეგნულზე, მიწიერზე, ცხოვრების მოწყობაზე, რომ რაღაცები იმ პერიოდში, როცა ადამიანი უნდა ქორწინდებოდეს, აი 30-მდე, ხო, აი ეს პერიოდი გადის რაღაც სწავლაში, რაღაცე სადღაც წასვლაში, ადგილის პოვნაში და მერე უკვე და საზოგადოება, სახელმწიფო ხა ვერანაირ გარანტიას რა თქმა უნდა ვერ გიქმნის დღეს, მე რა ხა ამას მკვიდრებით არ ვამბობ, უბრალოდ რეალობაა ესა, რომ სტაბილურობის განცდა ნამდვილად არა გაქვს დღეს ადამიანს, რა იქნება, როგორ იქნება არ იცი, ვინ იქნება არ იცი ხვალ და აი ეს საუკეთესო პერიოდი, როცა უნდა მოიცალოს ადამიანმა თავისი გრძნობებისთვის, გადის ესე. და ეს არ არის ჩვენი პრობლემა მარტო. ეს არის განვითარებული სამყაროს პრობლემა. აი გადავხედოთ რა ამბავია იაპონიაში, საერთოდ სამხრეთ კორეა ხო საერთოდ საშინელ კრიზისშია. ეს ყველა ერის პრობლემაა, ვინც მეტ-ნაკლებად განვითარებულია. მამაო, ნორვეგიის სტატისტიკას დიახ, დიახ, ყველგან ეს პრობლემები დიდი. დიახ და აი ეს მომენტია, რომ ერთია ეს მოტივაცია, ემოციური მოტივაცია, როცა ადამიანს ვთქვათ, აქვს რაღაც პატარა პერიოდი შეყვარებულობის, მაგრამ რაღაცა დაძაბულობები, საჭიროებები თრგუნავს ამას და ვერ იცლის მაშინ, მერე უკვე ასაკთან ერთად ის სიმძაფრე ემოციის ადამიანს ვერ ექნება, ბუნებრივია ესა. დადუღდება ადამიანი, დადინჯდება, უკვე სხვა თვალით უყურებს, ნაკლოვანებებსაც ხედავს და მერე უჭირს და მამაპა ისე ამბობდა სხვათა შორის თუ გახსოვთ, ესეთი 24 წლამდე უნდა მოასწროო, თორე მერეო ძალიან რთული არისო. ხო და მართალიც არის, უბრალოდ აი ჩვენ თვითონ უფროსებიც ვერ უქმნით აი ამ გარემოს, ამ პირობებს, აი ვერ ვანახებთ, თუნდაც სიტყვით მაინც ამ სილამაზეს, რასაც ქვია ერთობა, ერთობლივი ოჯახი, რასაც ხედავს ადამიანი ოჯახურ თემატიკაზე, ვთქვათ, თანაცხოვრებაზე, რას ხედავს სერიალებიდან, ესეთი პოპულარული რაღაც ფილმებიდან და იქ რას ხედავს, იქ ოჯახს კი არ ხედავს. იქ ხედავს მრუშობას რა. და ბუნებრივია, რომ ეს მეტ-ნაკლებად ინერგება ადამიანში, კულტურა უდიდესი იარაღია. და ინერგება ადამიანში და იმას რეალობაში ვერასდროს ვერ განახორციელებ და ის ჯერ კიდე არ იცის. უმწიფარ ასაკში არ იცის, მერე უკვე რეალობას ვერ ეგუება, რეალობაში ვერ პოულობს იმას, რასაც ეძებდა, რასაც ისურვებდა. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. სხვათა შორის, ალბათ გეცოდინებათ, იაპონიაში ახლა და ცდილობენ, რომ რაღაც დასვენების დღეებიც მისცენ ადამიანებს, რომ დაოჯახდნენ, ან თუ დაოჯახებულია, შვილზე დაფიქრდნენ, იქნებ შვილი გააჩინონ ესეა ძალიან სერიოზული პრობლემა. და ეხლა ცალსახად რა თქმა უნდა ვერ ვიტყვით ჩვენ, მაგრამ ამაზე საფიქრალი გვაქვს. ისევ და ისევ ახლა რო ვუბრუნდებით, როგორც დავით, თუ ადამიანს აქვს ესეთი ღირებულებები, მასში არის როგორც არის სამშობლო, ღმერთი, მერე უკვე აი ეს ღირებულება ოჯახი თავის ადგილას არის და იცის, რომ რა უნდა აკეთოს, რატო უნდა აკეთოს და რაღაც სხვა მოტივაცია აქვს. სხვათა შორის, აი მე ესე ვიტყოდი, რომ დაუქორწინებლობაზე არანაკლებ პრობლემად მივიჩნევ, როცა ადამიანი დაქორწინდება, მაგრამ არჩენს ერთ შვილს. მაქსიმუმ ორს. ეგოიზმია ეს. არ უნდა გასცეს ზალა, არ უნდა გასცეს საკუთარი თავი, არ უნდა ჩადოს, არ უნდა რომ ჩადოს სხვაში, აი შვილის აღზრდაში, ქვეყნის მომავალში. ძალიან ხშირია, არაერთი მინახავს ესეთი ადამიანი, რომელიც დიახ, დისკომფორტი არ უნდა, რა თქმა უნდა, ახლა შვილი შრომაა, ხო, შვილი ფაქტობრივად შენი უნდა მისცე, შენი ნაწილი უნდა მისცე შვილს, სხვანაირად არ გაიზრდება. არც აღიზრდება. და ისა ხარჯია, ყურადღება, ენერგია. რა თქმა უნდა. და არაერთი ადამიანი მინახავს ესეთი, ვინც მერე ასაკში ნანობდა, რომ აი ნეტა გამეჩინა, ნეტა ახლა ვიყო იმ ჭკუის და გასათვალისწინებელია ეს რა, იცი რა,. ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე ვდგავართ ჩვენ. აქ ერთ რაღაცასაც შევნიშნავდი, ამას ალბათ თვითკრიტიკა დავარქვათ. როცა მოდიან ადამიანები ჯვრის წერაზე, უმეტეს შემთხვევაში ჩვენ არაფერს არ ვეკითხებით. ჩვენი უბედურებაა ეს, აი ჩვენ რატომღაც არ გვაქვს ჯერ კიდევ ჩამოყალიბებული, რომ ჯვრის წერისთვისაც უნდა მოემზადოს ადამიანი. ის რომ ქორწილი აქვს, ის რომ პარტაძალი გაპრანჭულია, ის რომ ვიდეო მოყვება და აბა ეხლა კამერები და დრონებით რომ უნდა გადაიღოს, არ უნდა იყოს ჩვენთვის არგუმენტი, რომ გინდა თუ არა ეხლა ჯვარი დავწეროთ. ჯვრის წერით უნდა იწყებოდეს ოჯახი, მაგრამ ჯვრის წერისთვის უნდა ემზადებოდეს. როგორც ნათლობისთვის უნდა ემზადებოდეს ადამიანი, გააზრებული უნდა ქონდეს ეს პასუხისმგებლობა, დაფიქრებული უნდა იყოს ამაზე და მე მაინც მჯერა რომ ყველა თუ არა რაღაც ნაწილი მაინც დაფიქრდება და ის სხვა კუთხით შეხედავს და დაინახავს რომ ეს ჯვრის წერა არ არის რაღაც რიგითი მოვლენა და მარტო ესეთი კამერის და ლამაზი კადრების წყარო. მერე აი რაც და როგორ გავაგებინოთ მამაო ეს რომ ეს საიდუმლოება როგორ გაიგოს? აი აქ უკვე ჩვენი ნაკლია. მე ვიტყვი ჩემი თავით ვიტყვი, დავიწყებ ეკლესიის ნაკლი. რომ ეს საიდუმლოების არსი და სიღრმე ხშირად მრევლშიც კი არ არის კარგად გააზრებული. და ეს ძალიან სერიოზული საფიქრალია. აი პასუხისმგებლობა ღვთის წინაშე ეს ძალიან დიდი საკითხია, რომელზეც ჯერ მრევლთან უნდა დავიწყოთ საუბარი და მერე შეიძლება სხვასთან ილაპარაკო, იმიტომ იქ იგივე პრობლემები გვაქვს, განა მრევლში არა გვაქვს ეს პრობლემები, რომ შეუთავსებლობის, მიუღებლობის, რაღაც ათასნაირი ახირებების და გარეთ რა უნდა ვილაპარაკოთ მერე. და ვფიქრობ, რომ აქ ჩვენი წილიც არის, რაკი მოვიდა ადამიანი და გადაწყვიტა, რომ მოდი ღვთის წინაშეც ოჯახად ვიქცევი და მათ გამოვითხოვ უფლისაგან ჯვრის წერის საიდუმლოთი, იქ ჩვენც ეს გამოვიყენოთ უნდა, რომ ადამიანს რაღაცა მივცეთ, რაღაცა ჩაუდოთ. ძალიან ესეთი გულსატკინია, როცა ხედავ ჯვრას წერ და იცი რომ ატყობ, რომ ახლა არ არის ეს ხალხი მორწმუნე და არ არის ეს ხალხი მეორედ ეკლესიაში ესე მომსვლელი თუ შვილის ნათლობაზე არ მოვიდა და იცი რომ გააჩენს ერთ შვილს, მეორე შვილს, დაიწყება მერე აბორტი, გაიწყება კონტრაცეპცია, ათასი რაღაცა განიძარცვება აი ამ მადლისაგან, რომელსაც ეხლა იძენს ოჯახი. ამას წინასწარ ხედავ, ხო, ადამიანი და რაღაცა უნდა მაინც ვიღონოთ, რომ ეს ასე არ იყოს. რაღაცა ჩვენზეც არის ოჯახზე დაფიქრება, მრევლი მაინც რო დავაფიქროთ, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. მამაო, რო შევაჯამოთ, დიახ, დიახ, დიახ. ხო, აი რაც მრუშობის თემა რო ახსენეთ, ხო, აი ძალიან სერიოზული რამ არის. ადამიანი, აი ოჯახი, მით უმეტეს ჯვარდაწილი, რაღაც ესეთ მადმოსვილი. აი ეს მადლი ფარავს, უხილავად ფარავს ამ ოჯახს. მრუშობა არის გარღვევა, აი ამ, ვიტყოდი გარსის, აი ამ ფარველი მადლის მოცილება. ვისგანაც არ უნდა იყოს ეს, კაცისგან, ქალისგან, ეს ერთობა, სულიერი ერთობა ირღვევა. შეიძლება თანაცხოვრება იყოს და ერთ ერთობა ირღვევა და მერე უკვე ძალიან დიდი დრო ჭირდება, დიდი სინანული ჭირდება ამ ყველაფრის აღდგენას და ისიც საპრობლემოა, შეძლებს კი დღევანდელი ადამიანი ასეთ სინანულს და ეს ძალიან სერიოზული საკითხია და ეს რაც ინერგება დღეს, რომ კაცის, ქალის ხო იყო კომუნისტების დროს, როგორც ითქვა, რომ ესე კაცის მრუშობას სუსტად უყურებდნენ. ღვთის წინაშე ერთნაირია, ერთნაირი კანონი ედება, ერთნაირად ისჯება, მაგრამ ქალის შემთხვევაში ქალი პირველი აღმზრდელია შვილების და განსაკუთრებულია ქალის როლი. განსაკუთრებული და ეს აქედან გამომდინარეობს საზოგადოებაში ტრადიციულად განსაკუთრებული ისეთი დამოკიდებულება ქალის სიწმინდისადმი. თორე ღვთის წინაშე ორივე ერთია და ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, ძალიან სერიოზული და აი რაც ინერგება დღეს, ისე ვიტყოდი აი ამ მასკულტურით, რომ ეს თითქოს არაფერია, პრეცედენტებია, ფილმებს რო უყურებ, ხო, ადამიანი ანგრევ ოჯახს მრუშობ, როცა უყურებ მრუშობას. და აი ეს თუ არ გავიაზრეთ და ესე უპრობლემოდ და დაუფიქრებლად უყურეთ, რაღაც შენარჩუნებაზე არც კი ვიცი რა ვილაპარაკო. იმის წინაშე პასუხისგებლობაზე, ვინც ავირჩიეთ და ვისთანაც დავქორწინდით. პასუხისგებლობაზე შვილების წინაშე, შვილებს ორივე ჭირდება მშობელი და შეიძლება რაღაცა გიჭირდეს, რაღაცას ვერ იტანდე, ძნელი იყოს, მაგრამ აი შვილების გამო, მათი კომფორტის გამო, მათი ნორმალური აღზრდის გამო შვილს ორივე მშობელი ჭირდება. და აი ეს რაღაცნაირად აი გავწიროთ რაღაცა ჩვენი ძალების, ჩვენი სიამოვნებების რაღაც ნაწილი მაინც გავწიროთ იმისთვის, რომ დავფიქრდეთ სხვებზე, მეუღლეზე, შვილებზე და ბევრად უფრო ადვილი იქნება ოჯახის შენარჩუნება. სხვა რაღაცასაც დავინახავთ. არაერთი ასაკოვანი წყვილი ვიცი, ვინც ახალგაზრდობა სულაც არ იყო ტკბილი და ჭიდილში გაატარეს, მაგრამ ბოლოს უკვე რაღაცნაირად დადუღდნენ და მივიდნენ რაღაც ერთობამდე და მერე უკვე ერთმანეთის განშორება უჭირდათ. ესეთი არაერთი მინახავს ეკლესიაში ესეთი ადამიანები. მეც მახსოვს ასეთი ადამიანები ბევრ შემხვედრია. ხო, დათმენა უნდა და ამ დათმენის საფუძველი მოტივაცია არის ის, რომ შვილები არიან. შვილებია, ოჯახია, შვილებია, მერე შვილებია და რაღაც აი კი ბატონო, მე შეიძლება ის სიამოვნება ვერ მოვიპოვო, რაც მეოცნებებოდა, მაგრამ მათ მაინც არ მოვაკლებ, ვინც ჩემთვის ძალიან ძვირფასია, ხო? ნებისმიერი იტყვის, რომ აი შვილისთვის სიცოცხლესაც დავთმო, სიცოცხლეს თუ თმობ, ხო, რაღაც შენი სიამოვნების ნაწილი რატო ვერ დაგითმია, ხო? რაღაც შენი ეგრეთ წოდებული ღირსების, ანუ სხვაგვარად ვთქვათ, ამპარტავნების ნაწილი რატო არ დაგითმია, ვერ დაგითმია, რომ რაღაცა შენც დახარო თავი, რაღაც ერთობას ეცადო. პასუხისმგებლობის განცდა როცა იქნება და გააზრება იქნება, მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, აი როგორ უნდა იყოს აი ხა, რომ ოჯახი ვერ შეინარჩუნოს ადამიანმა, მაგრამ უფლებებით ეს არ იქნება. და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ქრისტიანებისთვის ღვთის შიში. ღვთის შიში და ღვთისადმი სიყვარული და ოჯახის გააზრება როგორც მცირე ეკლესიისა. აი იქ უკვე პრობლემა არ უნდა გაჩნდეს. თუ ჩვენ ქრისტიანები ვართ და თუ გვინდა რომ ვიცხოვროთ ისე როგორც სახარება გვასწავლის, იქ უკვე პრობლემა ოჯახში არ უნდა გაჩნდეს. რა თქმა უნდა, რაღაცა დასათმენი იქნება, რაღაც გაუგებრობები იქნება, არ არსებობს რომ არავის არ შეიძლება ყავდეს იდეალური მეუღლე, ხო? და იდეალურიც რო იყოს, შენ იმ წუთას არა ხარ იმის განწყობაზე, რომ ეს რაღაცები დაიტიო და აი როცა ღვთის წინაშე დგახარ ადამიანი და იცი რომ ეს დასაწყისია მხოლოდ მიწიერი ცხოვრება, მარადისობის დასაწყისია, ეგ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი მოტივაცია გაქვს, რომ შეინარჩუნო ერთობა და შეუქმნა შვილებს ნორმალური გარემო. არაერთხელ მიკითხავს ხო ადამიანებისთვის, ვინც აი ამბობდა რომ აი ვერ დავითმენ და უნდა განშორო შვილები როგორ, აი მათზე თუ ფიქრობ. ხო და როცა ფიქრობ შვილებზე, მერე უკვე ბევრ რაღაცას სხვანაირად იტევ და სხვანაირად წარმართავ ადამიანი. ხო და მე მინდა ყველას უსურვო ოჯახური სიმტკიცე და არ ხომ სიმტკიცე, არამედ დროული დაოჯახება, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. რომ აი არაფერი, არანაირი სამსახური, არანაირი კარიერული ზრდა, არანაირი საზოგადოებრივი რაღაც ფუნქციები და რაღაცები არ შეედრება ოჯახურ სიხარულს. აი შვილების ბედნიერებას, იმას, რაც მოაქვს ოჯახს. და მე ვისურვებ აი ყველას განეცადოს ეს და გადაედგას ეს სწორი ნაბიჯი. მადლობა დიდი მამა ანდრია, იმედია ეს სიტყვები მანუგეშებელი იქნება, გამამხნევებელიც იქნება, გარკვეული სულის ჩამდგმელი იქნება ჩვენი ახალგაზრდებისთვის და ზოგადად იმ ეპოქაში, რასაც ჩვენ ურთულეს ეპოქას ვუწოდებთ, როდესაც დემოგრაფიის საკითხი განსაკუთრებით საქართველოში ჩვენ ძალიან გვაწუხებს, ფაქტობრივად კრიტიკულ და კატასტროფულ მდგომარეობაში ვიმყოფებით და ამ საკითხს, კერძოდ ოჯახის ჯერ ისედაც არ ვოჯახდებით და კიდევ რო ვანგრევთ და სხვადასხვა მიზეზებით და არ უფრთხილდებით ერთმანეთს, ეს ფაქტორი ძალიან დამანგრეველია ეს და ანგრევს არა მარტო იმ ოჯახს, რომელიც ინგრევა, ანგრევს მის შვილებსაც, სანათესაოსაც და მეგობრებს და ახლობლებს, იმიტომ რომ ჩემთვის ყველა ესეთი შემთხვევა, რომელსაც ვგებულობ, არის ტრაგედია პირადად. ჩემთვის ეს გულსატკენია და გულთან მისატანია და ამიტომ ღმერთით ყველას უსურვოთ ეს სიმტკიცე, ოჯახური სიმტკიცე, გაძლიერდნენ და კიდევ ერთხელ მადლობა მამაო. ქრისტე აღდგა. მადლობა ღმერთს. ჭეშმარიტად აღდგა ქრისტე. აი ბოლოს ერთ რაღაცას კიდე ვურჩევდი ახლა რაღაცნაირად მომაგონდა. წმინდა მამა პაისის აქვს ესეთი წიგნი, უფრო სწორედ მისი ჩანაწერებია, მისი სიტყვების ჩანაწერებია ოჯახური ცხოვრება. მე ვურჩევდი ყველას, რომ იკითხოს ეს წიგნი. წაიკითხოს კი არა, იკითხოს პერიოდულად დაუბრუნდეს და. აი ეს მაგალითები, რაც რეალურ ცხოვრებაში ვერ ხედავს დათმენის, ერთმანეთის ატანისა, აი მის სიტყვებში იპოვის და გაგვაძლიერებს ეს კიდევ უფრო მეტად ყველა ქრისტიანს. დაგლოცოთ ღმერთმა, გახაროთ და ოჯახური სიმტკიცე მიმადლოს ღმერთმა ჩვენს ქვეყანას. ამინ. დიდი მადლობა მამაო, მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ღმერთს, მადლობა ღმერთს. მადლობა.